ქართულ ამერიკულ კინოაკადემიას საზოგადოებას თავაზობს პრაქტიკაზე ორიენტირებულ კინოსწავლებას კინომეწარმის კვალიფიკაციით, ანუ ჩვენთან მოსული სტუდენტები ისწავლიან განვითარების დონიდან ფაქტიურად გაყიდვებამდე მთელ ციკლს კინოწარმოებისა, ანუ იქნება როგორც სასცენარო, ისე თვითონ გადაღების არეჟისორო წარმოდგენა შეექმნებათ ყველა ეტაპზე კინოგადაღებისა და ასევე გაყიდვებისა. ჩვენ სწავლების მეთოდები მაქსიმალურად მიუახლოვეთ იმ სწავლების მეთოდებს, ფაქტიურად იდენტური არის როგორც ისწავლება ნიუ-იორკის კინოაკადემიაში და ლოს-ანჯელესის კინოსკოლაში. მე ვასწავლი რეჟისურის კურსს. რეჟისურის კურსს, რომელიც გათვალისწინებულია როგორც რეჟისორებისთვის, ისე გათვალისწინებულია სხვა მიმართულების კინემატოგრაფისტებისთვის. საერთოდ რეჟისურა არის თხრობის ხელოვნება რა. ამიტომ რეჟისურის სწავლებას აქვს აი ეს მნიშვნელობა, რომ ადამიანმა უნდა იცოდეს ამბის მოტანა, ამბის აზრის გადმოცემა და მოტანა. პროგრამის შექმნა გადამაწყვეტინა იმან, რომ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ცოტა მეტი კიდევ რამდენიმე კინო გადავიღე, რომელიც იყო კოპროდუქცია. ეს იყო რამდენიმე ევროპული კოპროდუქცია, იყო ასევე ამერიკული პროექტები, რომელიც საქართველოსში გავაკეთეთ და ყველა ამ პროექტის დროს ჩანდა საკმაოდ დიდი მოთხოვნა იმისა, რომ ჩვენ გვჭირდება აი სწორედ ესეთი პრაქტიკოსი ადამიანები, რომლებსაც აქვთ ცოდნა იმისა, თუ როგორ იღებენ კინოს დღეს. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რატომ ჩამოვიყვანოთ სპეციალისტები უცხოეთიდან, ანუ როცა შეიძლება ადგილზე აღვზარდოთ უამრავი ნიჭიერი ადამიანის საქართველოში, უამრავ ადამიანს აინტერესებს კინოწარმოება და მოიხსენებათ ქართველები ძალიან შემოქმედებითი ერივართ და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი პროგრამა არსებობდეს აქ ადგილზე საქართველოში, რომელიც საომავლოდ შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებსაც და ასაქმებს ქართველებს უცხოურ პროექტებზე და რა თქმა უნდა ასევე შექმნის ახალ ქართულ კინოს. მე ვასწავლი კინემატოგრაფიას, ანუ კინემატოგრაფერებს. კურსი, რომელსაც ჩვენ გავივლით, მე ერთი პირობა მაქვს ნებისმიერ სტუდენტთან, რომ პირველივე დღიდან, აბსოლუტურად პირველივე დღიდან ეკნებათ კამერასთან ურთიერთობა. სწორად არ შეიძლება. თეორია, მაგრამ პრაქტიკულად, როდესაც იღები კამერას, როდესაც უყურებ იმ კადრს, ой, წახვალ და გადაიღებ. შეიძლება ბევრი შეცდომა იყოს. უბრალოდ შენი გადაღებულია და შენ მეაკვირდები ის სწორი და კომპოზიცია თუ არა, მარტო თეორია არაფერს არ ნიშნავს. ერთად უნდა იყოს პრაქტიკაც და თეორიაც აუცილებლად. პირველ რიგში, რომ მთლიანობა შეიძლება სტუდენტი გაივლის როგორც რეჟისურას, როგორც მონტაჟს, როგორც ხმას, როგორც დრამატურგიას, როგორც მხატვრობას კინოში. ანუ ეს იქნება მთლიანობაში ერთად შეკული კურსი პრაქტიკული დავალებები. და მეორე უკვე ნებისმიერ სტუდენტი თავისით აირჩევს მაგას რეჟისურა უფრო მოსწონს, ოპერატორობა მოსწონს, მხატვრობა მოსწონს თუ ხმაზე მუშაობა. ხმის დიზაინი საკმაოდ საინტერესო სფერო არის. და ყოველ შემთხვევაში ძალიან მიყვარს. ეს კურსი იქნება რეჟისორებისთვის და სხვა ფილმეიკერებისთვის, ვისაც უნდათ რომ ისწავლონ სწორი ურთიერთობა კინოს ხმასთან. ეს იქნება ყველაზე მეტად პროდიუსერებისთვის, რეჟისორებისთვის, მონტაჟერებისთვის და სხვა კინომწარმოებლებისთვის, რომ ისწავლონ როგორ იწარმოება კინოს ხმა და სწორად დააწყონ თავის მომავალ კინოს ხმის გუნდთან ურთიერთობა და შეეძლოთ ჰქონდეთ სწორი კომუნიკაცია მათთან. ჩემი აზრით, ხმის დიზაინი ვიზუალური მედიისთვის საკმაოდ საჭირო და საინტერესო კურსი არის კინოინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის უკვე ამ სფეროზე და არის ძალიან ცოტა ადამიანი, ვინც ამას აკეთებს. მე როგორც დამსაქმებელი, მეც ძალიან ხშირად მიწევს გაფართოება და დამატებით ხალხის აყვანა და ყოველთვის მჭირდება და მირჩენია, რომ ყავდეს ხალხი, რომელმაც უკვე რაღაც იცის და არ მიწევს, რომ ნოლიდან ვასწავლო რა. ზოგადად კინოთი და ხელოვნებით დაინტერესებული ადამიანებისთვის ეს იქნება ძალიან კარგი პროგრამა ორი მიმართულებით, ერთი დამწყებებისთვის და ასევე ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე არიან ამ სფეროში, უბრალოდ უნდათ მომიჯნავე დარგების ათვისება, მაგალითად ადამიანი არის
სიტყვაზე კინოში ოღონ არის გამნათებელი, მაგრამ უნდა რომ გააგრძელოს უფრო ფართოდ, მაგალითად რეჟისურა, დაიწყოს პროდიუსინგი, ისწავლოს კინოოპერატორობა და ასე შემდეგ, ანუ მათვისაც, ანუ ესე ვთქვათ, advanced ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე არიან სფეროში, ან ვინც იწყებს უფრო ნოლიდან ამ სფეროში. მიზანი არის რომ შევქნათ სამაგისტრო პროგრამა, რაც ნიშნავს რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები შეიძლება ჰქონდეთ ბაკალავრი, მაგალითად სხვა სფეროში, მაგალითად იურისტია და უნდა რომ გახდეს კინო მეწარმე, ანუ პროდიუსერი. მათთვისაც აბსოლუტურად შესაძლებელია ამ პროგრამაში მონაწილეობა. კურსდამთავრებულია თავისუფლად შეძლებს მუშაობას ტელევიზიაში, დოკუმენტურ კინოში, სერიალებში, მხატვრულებში. ასარჩევად ეკნება, მთავარია თვითონ რა უნდათ. რა უფრო იქნება მიზანი მაგათი, ხო, მხატვრული კინო, დოკუმენტური კინო, იმიტომ რომ არის რაღაცა სხვაობები, იგივე სატელევიზიო პროგრამები, იმიტომ რომ სხვადასხვა დატვირთვა აქვს, ცოტა სხვადასხვა რაკურსი გჭირდება, სხვადასხვა დაფიქრება გჭირდება. ჩვენი სკოლა ძალიან კარგი ტექნიკით არის აღჭურვილი, ეს არის უმაღლეს და ბოლო მოდელები. როგორც კინოკამერების, ასევე სოფტი, ანუ პროგრამები, პროგრამული უზრუნველყოფა, როგორც ფერის კორექციის, ისე სამონტაჟო კუთხით, ასევე მთელი ოპტიკა, ანუ ლინზები და თვითონ კამერა უკვე მოგახსენეთ. ჩვენი სტუდენტები და კურსდამთავრებულები სწავლის პერიოდში შექმნიან თავის პროდუქტს. დაწერენ სცენარს, გადაიღებენ ფილმს, შექმნიან მის მარკეტინგულ გეგმას, და ფაქტიურად მთელ ციკლს კინოწარმოებისა გადიან პრაქტიკულ დონეზე და ამთავრებენ ამ ყველაფერს უკვე დასრულებული პროდუქტით, რომელსაც ტიტრებში მათი სახელი აწერია.